Bakurianshi zamtris sezonze qvelaze motkhovnadi didvelia. Dekembridan amdromde didvelma 50000-amde damsvenebels ukve umaspinzla. Sezoni betnaklebad aktivuri iqo, tumtsa turistebis naklebobas ganitsdida kerzo biznesi. Sastumroebs daaqlda turistebi, es imis bralia rom ar chamovida naklevi protsentula chamovida Azerbaijani, Ukraina, Ruseti ase shemdeg da tumtsa shemilia gitrat ro chveni sabagiroebi aris daerte chveni gamshvebi punktebi არის დაერთებული ავსტრიელ კომპანიას კიდატაზე, რომელიც უთხოვარ ინფორმაციას გვაძლევს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეკორდული მაჩვენებელი გვაქვს, რაც დიდველის ისტორიაში არ ყოფილა, იმდენი ბილეთია გაყიდული კურორტი რო დიდველზე წელს. დიდველს ქართველებთან ერთად უცხოელი ტურისტებიც სტუმრობენ, ვიზიტორები მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან არიან. ახლახან ჩამოვედით, ძალიან კარგი ამინდია, ძალიან კარგი გარემო არის. ერთი დღე ვაპირებთ არჩენას. ავიცი. ამინდი ცხოვს გვიწყობს. გარემოც კარგია, ვერთობით და იმედია, ამინდი გაგვიმართლებს და დღეს კარგ დროს გავატარებთ აქ. ხშირად ჩამოვდივარ ხოლმე 3-4 დღით, შეძლებსმებ. კარგი გასართობი ადგილია ნამდვილად. და რა ვიცი, ვისურვებდი რომ ტრასებს რომ მეტი ყურადღება მიაქციონ, რეალის მოყვარულისთვის იყოს მაქსიმალური კომფორტი. Ну, კარგად არის, მაგრამ ვისურვებდი უფრო უკეთეს. მაგალითად, ეხლა რომ აი ტრასები იყოს უფრო გატკეპნილი და თოვლი იყოს ასლიამსველი თოვლია და ჭირსულს რეალი. ბაკურიანში აცხადებენ, რომ სასრიალო ტრასები მოვლილია და ყოველდღიურად ცდილობენ დამსვენებლებს სრული კომფორტი შეუქმნან. მათივე განმარტებით, სამტრის კურორტზე ინფრასტრუქტურა დღითიდღე ვითარდება. დღედაღა მუშაობენ ბიჭები, რომლებიც არიან უვლიან ამ ტრასებს, ის სისტემატურად იტკეპნება. ეხლა თუ ცოტა შეშვალული თოვლია, ეს თბილი ქარი უბერავ და დღეს ასე არის, ხვალ შეიძლება უგარკინული იყოს. ეს ივლება ამის მხრივ პრეტენზია არ უნდა ქონდეს ტრასებმა, თვითონ ინფრასტრუქტურამ გზები კეთდება, რა თქმა უნდა, სოფელში რაღაც ტროტუარები რაღაცები ლამაზდება და ეს ბევრად შეუწყობს ხელს, თუ ყავს სიტყვაზე 10000 ვიზიტორი, მომავალზეც ალბათ 100000 და მეტიცაა. ბაკურიანში იგეგმება ხელოვნური გათვლიანების გაკეთება რამოდენიმე ტრასაზე. ეხლა ამ ეტაპზე ნუ დამაკონკრეტებინებთ, იმიტომ რომ ცოტა ნაადრევი იქნება. ეს რაც თავარია საცდელმა მომავალი წლიდან იქნება თუ ორ წელიწადში, ყოველ შემთხვევაში ბაკურიანს ექნება ბევრი ახალი სათხილამურო ტრასა, გაკეთება ახალი საბაგიროები. რა ამის ნება არსებობს, ამის სურვილი არსებობს. მხარდაჭერა გვაქვს ბაკურიანლებისგან. ვიზიტორების აქტივობა აქ ყოველდღე ამინდზეა დამოკიდებული. ხელოვნური თოვლის გამო ბაკურიანში ზამთრის ტურისტული სეზონი წელს შესაძლოა ერთი თვით კიდევ გახანგრძლივდეს და აპრილის შუა რიცხვებამდე გაგრძელდეს.